მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ნახეთ, რა ლამაზნაძის რესტორანი გავარ. და ეს ყველაფერი ქუთაისში კარფური შენობაში. მე პირველად ვარ, მაგალითად, ნახეთ. ჩურჩხელები ვიყიდე. და მივდივარ სამოგზაუროდ. პირველად მივფრინავ ვიტრინავით, მეგობრებო. გერმანიაში და ძალიან ძალიან მიხარია. ნახეთ, რა ლამაზნაძის ხონიათ. ქუთაისელებს ჩურჩხელები ვიყიდე, ძალიან გემრიელი. ხო, ისეთ კარფურის ჩურჩხელები როგორ მიყვარს და თან ასოტეც ვიყიდე და სხვანაირ ჩურჩხელებიც ვიყიდე და სინჯული რო არ მაქვს ისეთ. ხო, და ეხა ცოტა ჩქაროფ აეროპორტისკენ არ დამაგვენდეს და გზიდანაც გადავიღებ ხოლმე რაღაცებს. იმედია მოვახერხებ.
გერმანიაში. მოგიოდეთ, ეს აეროპორტი. ნაირი მაღაზიები, მაიქროკოსი. ალბა. ტოს. Ამგონი აი იქნება გასასვლელი, აგე კარები. ელები ამიწევიო. აი გარკულა. მესამე შეგვიძლია ორ მოიყვანო. Вы же говорите, что вы будете. Ну, вот, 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 вот,